გადაცემის სპონსორია მიტარბი. მიტარბის ჰაეროვანი მინერალების დახმარებით შეგვიძლია შევცვალოთ ერთფეროვნება და გავხალისდეთ. მიტარბი, შეინარჩუნე ხალისი. გავაგრძელოთ სეზონის ბოლო კასტინგი. შემდეგი ეს ცოტა დაბნეული ბიჭია. ამბობს, რომ ილუზიონისტია. თასმა გაქვს შესაკრამი, მერე რამე. აბა მითხარი ახლა რას აპირებ და საიდან ხარ? ილუზიონისტი ვარ, თბილისიდან ვარ. ძალიან კარგი, ველოდებით შენს ილუზიონისტურ ნომერს. აბა წარმატებები. გამარჯობა. გამარჯობა. სალამი, წარმოგვიდექი ვინ ხარ? გიორგი კეწელაშვილი, 14 წლის, თბილისიდან. და რა უნდა გააკეთო გიორგი? ილუზიონისტი ვარ. კარგი, დაიწყე. აა. თასმა მაქვს გახსნილი, ხედავთ მგონი, ხო? ხო, შევამჩნიეთ. კი. ვაიმე ეს როგორ გააკეთე? აი თასმა. ეგრევე შეიკრა. ნომრის გასაგრძელებლად თქვენთან მოსვლა დამჭირდება და შესაბამისად მოდი მერე. ჟიურთან მიდის. გამარჯობათ. მაქვს მე ბანქო და მარილი. აჰა. ეს არის ყველაფერი. წარმოიდგინეთ ფოკუსები, რომლებიც კეთდება თქვენს თვალწინ და რომლებსაც ახლა გავაკეთებ ექსკლუზიურად თქვენთვის. ნუ ექსკლუზიურად რო გაკეთებ, აშკარად. ვაი. ხელი გამომიშალეთ. ავიღებ ერთ ბურთს, ჩავიდებ ხელში ერთ თქვენთან შეკარით. აბრაკადაბრა. გაშალეთ ხელი. რა ხდება? ჯიბიდან გაუვარდა. მარილის ჯერიც დადგა. ავიღებ მარილს. ჩხუბი იცის. აა, წყალი შეიძლება? კი, მიირთვი. არა, დასალევად არ მინდა. დალიე, დალიე. ეს როგორ ხდება ეს საინტერესოა. წამს ოჯახს, ოჯახზე კარტები აქვს დამალული და აი. აა, ქალბატონი არ ხო, არა გინდა. შეიძლება აი ეს ხელთათმანები რო გაიკეთოთ. კი ბატონო, გაგიკეთებ ხელთათმანებს ეხლავე. მოიცა, ხელთათმანი მისცა. აქ მე მაქვს ჩვეულებრივი ბანქო, ყველა კარტი არის სხვადასხვა, ხედავთ ხო? და ამ ბანქოში თქვენ გაქვთ თავისუფალი არჩევანი, აიღეთ ერთი კარტი, რომელიც გინდათ. აიღეთ ნებისმიერი. ხო. იაფა რო მოეචინა თეთი ხელთათმანები დინგი დინგი დინგი. თათუნები, თათუნები, თათუნები. გვანახებთ ყველას, მეც მათ შორის. ეს მარკერი გამომართვით და მონიშნეთ თქვენი ხელმოწერა გააკეთეთ მეგობრის სახელი, რაც გნებავთ, ის დააწერეთ ზედ. კარგით. კაროლ ჯვარი, თქვენ თვითონ დააწერეთ რაც გინდოდათ. ამას დავხიოთ. ხელი გამომიშალეთ. შეკარით მუჭი და გეჭიროთ ძლიერ. თუ გინდათ მეორე ხელითაც დაიჭირეთ. შვიდიან გული. მერე? ამაზე მე ჩემს ხელმოწერას გავაკეთებ. ეგეც მაჩვენე ახლა. აი, ხო. გაჩვენებთ. შვიდიან გული, ხედავთ. ხო, ხედავ. ეს ავიღებ. გულშით. და ავჩეხავ. აი, ეხლა არის ყველაზე საინტერესო მომენტი. და ეს არის კაროლ ჯვარი თქვენი. ვა. ეს თქვენ უნდა გენახათ. მადლობთ. მე ხელთათმანები რაც მინდოდა. ესე რატო დარჩა ია? ანუ კარტის გასახსნელად მართ. ესე ნუ რო ფეხსაცმელიდან ამოღებული კარტა. რა უყურებ? ეგრე არ დარჩე, გო? ეგრე არ დარჩე. ეგრე არ დარჩე ია, ეგრე. კაი გენაცვალე, კაი. ეს ხელთათმანები შეინახე კაი, რა გინდა ეხლა შენ გითხარი გულწრფელად? მეორე ტურში. მეორე ტურში გადასვლა გინდა? ჭოლა, როგორც ფოკუსების უბადლო მცოდნეს შენ რას გვეტყვი? ბევრ რამეს მივხვდი, მაგრამ მაინც ძალიან კარგი ხარ, მინდა მართლა გითხრა გულწრფელად, იმიტომ რომ მე რამდენაც მე ვიცი, მანიპულატორი არის ყველაზე მაღალი ელიტა, ანუ აი ესეთი ხელით, როდესაც იტყუება ადამიანი და კარგად, ის არის ყველაზე მაღალი ოსტატობის მქონე ადამიანი. ის ვერ გავიგე როგორ გააკეთე ეს. ფეხსაცმელი. ხო, როგორ მაგნიტით, როგორ? საიდუმლოა, არა. მერე მომიყევი. შენ ჩემგან გაქვს ერთი კი. ჩემგანაც გაქვს კი. ჩემგანაც გაქვს კი. ოთხი კი და გელოდებით შემდეგ. მადლობა. ოთხი კი. ილუზიონისტი მეორე ტურში გადავიდა და დარბაზში აღფრთოვანებული და თან ჩაფიქრებული ჟიური დატოვა. ბოლო მაგარი იყო. ფეხსაცმელში რანაირად იდო შენი ენი, ნუ გადამრე. არა გოგო, ის წინასწარ იყო ჩადებული. და იცოდა ენს რო დააწერდა? ხელი მოაწერეო. ჩემ დაწერილი იდო. რა? აბა. ხო. გადაო? აა სხვა გავგეუბნები. ამ ხელთათმანების კეთებაში გამომრჩა სერიოზული ამან დავხელი მომიწერეო რა, და ამან დავწერო ენი პროსტო. ნიკა, იმედია შენ არ ყოფილხარ შეკრული ფოკუსნიკთან. ეს მარილების, ყა ესე თითი კეთდება რა მეორე. ანუ ეს თითი უკეთია ცერი რა. მეორე ცერი კეთდება. ეს რო აკეთებ, იმას ტოვებ შიგნით ასხამ იმას და მერე იკეთებ, ასე ვითომ იკეთებ და მაგრამ ისე გააკეთე რომ ვერ დაინახა, როგორც წესი ამჩნევ. მაგრამ ამას ეს უკვე ისე კი ნიჭი აქვს. აა, ტყუილად კი არ გადავიყვანეთ.